მოგესალმებით პატეცემულო ტელემაყურებლებო. Დღეს გვაქვს მესამე გადაცემა ზაროლოგიის შესახებ. Მე ვარ ნინო მრელაშვილი, ზაროლოგი და საუბრობ თქვენთან იმ სასარგებლო, იმ სარგებლის შესახებ, რაც შეიძლება მოიტანოს ადამიანისთვის ზაროლოგია. Ზაროლოგია ეს არის ახალი დისციპლინა, როგორც მოგეხსენება წინა გადაცემებში გითხარით, რომელიც ემსახურება ადამიანს იმაში, რომ უკეთ გაიგოს საკუთარი თავის მისსავე ცხოვრებაში. Ეს არის დისციპლინა, რომელიც სწავლობს ადამიანის შინაგან პოტენციალს, სულის პოტენციალს, თუ როგორ დავინახოთ ეს პოტენციალი, როგორ გამოვავლინოთ და როგორ გამოვიყენოთ მერე ცხოვრებაში. Იმისათვის, რომ ადამიანმა მაქსიმალურად შეძლოს მისი შესაძლებლობიდან გამომდინარე საკუთარი პოტენციალის გამოვლენა და გამოყენება, ძალიან მნიშვნელოვანია ადამიანს შეეძლოს სკანირება საკუთარი თავის, დაკვირვება საკუთარი თავის და მიზეზ შედეგობრივი კავშირებით გამოკვლევა საკუთარი თავის და ამა თუ იმ მოვლენების, რასაც ის ქმნის. გავიმეორებ წინა გადაცემაშიც გითხარით, მაგრამ ეს მნიშვნელოვანი ინფორმაციაა. Ჩვენი სამყარო არის დუალური, სულიერი სამყარო და ფიზიკური სამყარო არსებობს. ფიზიკური სამყარო არის სულიერი სამყაროს ფიზიკური გამოვლინება ამ მატერიალურ სამყაროში. სულიერება განსაზღვრავს მატერიის არსებობას. Რა თქმა უნდა, მერე მატერია მოქმედებს სულიერებაზე, აი ეს მიზეზშედეგობრივად მოქმედებენ ერთმანეთზე. Მაგრამ ადამიანები ჩვენ ვართ სულიერი არსებები, რომლებიც ფიზიკურ სხეულში ვცხოვრობთ და ძალიან მნიშვნელოვანია მივაქციოთ ყურადღება საკუთარ სულს. Ახლა როგორ ხდება, რა კრიტერიუმებით ხდება ამის სკანირება, ამაზე ყურადღების მიქცევა, ამაზე დაკვირვება? ეს არის ჩვენი ფიქრები, ჩვენი გრძნობები, ჩვენი ქცევები და რა სიტუაციებს ვქმნით აქედან. Ჩვენი გრძნობები და ჩვენი ფიქრები იმ მომენტში, ეხლა და აქ მომენტში არის მხოლოდ ჩვენთვის ცნობილი. Როცა ამას გავაჟღერებთ, ეს უკვე ნათქვამია, ეს უკვე ქმედება და მერე ამ ყველაფრის გაერთიანებით ჩვენ ვქმნით რაღაცა სიტუაციებს. აი ამ ყველაფრის შესაბამისი პროგრამები, ის რაც ფიზიკურ სამყაროში გვხვდება. ნახეთ, ის, რასაც ჩვენ გრძნობთ, ის, რასაც ჩვენ ვფიქრობთ, ის, როგორც ჩვენ ვიქცევით და რა გარემოებებს ვქმნით, ამის შესაბამისი ქვეცნობიერი გამოცდილება გვაქვს, ჩაწერილი გვაქვს ქვეცნობიერში დასკვნების, ეგრეთ წოდებული პროგრამების, ეგრეთ წოდებული, იგივეა სინონიმებს გითვლით ახლა, ეგრეთ წოდებული შინაგანი გამოცდილების სახით ჩაწერილი გვაქვს. Და მერე რაც გვიწერია, ანუ როდესაც ფილმს უყურებთ, ფირზე რაც წერია ეკრანზე, ის გამოდის. აქედან ფირი არის ეს ჩვენი შინაგანი გამოცდილება. აი სინათლე, რაც ფირს ანათებს, ეს არის ჩვენი სული სინათლე, ხოლო ეკრანზე ფილმი რო გამოდის და მოქმედებას ვხედავთ, ეს არის უკვე ფიზიკურ სამყაროში გამოვლენილი აი ეს რაღაც მოვლენები, რაც არსებობს ჩვენს გარშემო. ამ კუთხით რომ შევხედოთ, გამოდის, რომ ჩვენ თვითონ ვქმნით ჩვენი შინაგანი გამოცდილებიდან გამომდინარე ჩვენს რეალობას და რეალობა შეიძლება იყოს ჩვენთვის სასურველი ან არასასურველი, კონსტრუქციული ან დესტრუქციული, ხო, ნეგატიური ან პოზიტიური, უხეშად რომ თქვა ცუდი ან კარგი, თუმცა ცუდი და კარგი არ არსებობს. აი ესეთი დიფერენციაცია, ასეთი ხედვა ფიზიკური სამყაროსი, ჩვენი ფიზიკური რეალობის, გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ვმართოთ ეს ჩვენი რეალობა იქიდან გამომდინარე, იმ ცოდნიდან და იმ უნარებიდან გამომდინარე, რომ ჩვენ თვითონ ვქმნით ამ რეალობას ჩვენი ქვეცნობიერი შინაგანი გამოცდილების ცვლილებით,
გაცნობიერების საშუალებით, აი აქ მუშაობს ზაროლოგია, ზარო ტექნიკები, ზარო ტექნოლოგიების საშუალებით, ჩვენ შეგვიძლია ჩვენთვის არასასურველი ნეგატიური გამოცდილება, ანუ პროგრამები შევცვალოთ და ავტომატურად სამყარო ისე მოეწყობა, ისეთი რეალობა იქნება ჩვენ ფიზიკურ სამყაროში, რომ იქნება ჩვენთვის სასურველი. Ნახეთ, აი ეს არის ალგორითმი, ასე უხეშად აქ იხსენით, თუმცა ძალიან ბევრი საშრომია, თუმცა ადამიანს ჭირდება მზაობა და ადამიანს ჭირდება თავისი პასუხისგებლობის გაცნობიერება, გააზრება, რომ რაც მის გარშემო არსებობს, ეს არის მისი შემოქმედება, ნეგატიურია თუ პოზიტიურია, ცუდია თუ კარგია ბჭვალებში, ხო, კონსტრუქციულია თუ დესტრუქციულია, რაც მის გარშემო არსებობს, ეს არის მისი შექმნილი. Ძალიან მნიშვნელოვანია გავიაზროთ ის, რომ როდესაც პოზიტიური რამე გვაქვს ცხოვრებაში, ამას საკუთარ თავზე ვიღებთ, ხო? მე ყოჩაღი ვარ, მე კარგი ვარ, მე ეს შევძელი, მე ეს გავაკეთე. ეს მართალია, ნამდვილად შევძელით, ეს მე გავაკეთე, რაც კარგი მაქვს, ეს ჩემი შემოქმედებაა, მაგრამ როდესაც ადამიანს რაიმე დესტრუქციული ხდება, რაღაცა არასასურველი სიტუაცია გარშემო, აქვს არასასურველი გრძნობები, ნუ არასასურველი ამას ვერ გააკონტროლებ, თუ უკვე ცნობიერში არ შეცვალა გამოცდილება, მაგრამ გაქვს მაგალითად დეპრესიული განწყობა თავისი შესაბამისი გრძნობებით და ფიქრებით, ხო? ან რაღაცა ნეგატიური მოვლენა, ამას საკუთარ თავზე აღარ ვიღებთ ხოლმე და ამას ვაბრალებთ სხვას. გადავაბრალებთ სხვას, ის არის ცუდი, ის მომიქცა ასე ცუდად, იმან მითხრა ასეთი რამე, ო, იმან შექმნა ასეთი სიტუაციები. საკუთარ თავს გამოვრიცხავთ ხოლმე, მაგრამ ეს არასწორია, ეს ზრდასრული ადამიანის პოზიციას, პოზიცია არ არის, ეს არის ბავშვური პოზიცია. Ძალიან მნიშვნელოვანია ადამიანმა გაიაზროს და გააცნობიეროს საკუთარ ნეგატივზე, რაც მის გარშემო ხდება, მისივე პასუხისგებლობა. აქ შეერთ შემთხვევაში, როდესაც მუშაობ ადამიანებთან, პასუხისმგებლობა დანაშაულთან ერევათ ადამიანებს. აი მაგალითად, მიეცა ადამიანი პასუხისგებლობაში, რაღაცა დააშავა და უნდა ეს დანაშაული ზღოს და რაღაცა სასჯელი მოიზიდოს. კი, ეს არსებობს, ასეთი გამოვლენებაც არსებობს ჩვენ ფიზიკურ სამყაროში, მაგრამ პასუხისგებლობა ეს სულ სხვა რაღაცაა, დანაშაული სულ სხვა რაღაცაა და პასუხისგებლობა ნიშნავს გაიაზროს ადამიანმა ის, რომ უი, ეს მე რო რაღაც შევქმენი ცუდი ბჭალებში, ნეგატიური, ის რაც არ მომწონს, ის რაც არ მაწყობს, ის რასაც მე ვგრძნობ, ამას მე ვგრძნობ. აი ამ ნეგატივს მე ვფიქრობ, ეს ჩემი ფიქრებია, ჩემი გრძნობებია და აი ამ ნეგატივში ჩემი წვლილიც არის. ავიღოთ მაგალითად ორი ადამიანის ურთიერთობა, ხო? აი მაგალითად ოჯახი დაიშალა და წვლილი ცილდება, ცოლქმარი ცილდება ერთმანეთს, ხო? ხშირ შემთხვევაში ხდება ხოლმე გადაბრალება, ის არის ასეთი ცუდი, მეორე ადამიანზე გადაბრალება, იმან ეს გააკეთა, ის ასე არ იქცეოდა როგორც საჭიროა, ის ამას აშავებდა, ამას ამბობდა, მაგრამ არ არის ხოლმე ხედვა იმისა, მე ჩემი მხრიდან რა გავაკეთე ის ისეთი, რომ გამოვიწვია ამ ადამიანის ქცევა. აი როდესაც არის სხვაზე გადაბრალება, იქ გამოსავალი არ არის. და როდესაც ადამიანი აცნობიერებს, რომ კონფლიქტში ორ ადამიან შორის ორი მხარეა მონაწილე და ორივეს თავთავისი პასუხისგებლობა აქვს, თავთავისი რაღაცა, თავისი კუთხით აქვს რაღაცა გაფუჭებული და ყველა რაღაცა დაზიანება, გაფუჭება, ხო? ეს შეკეთებადია. ნახეთ, აი ამ ყველა ნეგატიურ გრძნობას, ფიქრს და ქცევას, რომელიც წყვილის თანაცხოვრების დროს მოხდა და რაც მოხდა, დაგროვდა და მოხდა მათი დაცილება და მერე ხდება ერთმანეთზე რაღაცის გადაბრალება, აი ამას ყველაფერს თვითონ იმ ორ ადამიანში აქვს ქვეცნობიერი გამოცდილება. აი როდესაც ადამიანი გააცნობიერებს და გაიაზრებს, რომ აი ამ დაშორებაში მე ჩემი პასუხისგებლობა მაქვს, დანაშაული არა, პასუხისგებლობა, მე რაღაცაში ვერ მოვიქეცი ისე, მე რაღაც ისე ვერ ვთქვი და მე რაღაც ისე ვერ ვიფიქრე და იმ ფიქრებიდან გამომდინარე მერე კიდე,
Ai ești negativi vatriale, ești ce mi-e pasohis gebluba, dar rodisat smere, zarologii scutrit, ceartau im codnas, da im gamut stile basrom, vela negativ urgrznobas, pikrs, da cevas, da care moibas, ce mi-e cu etsnobieri sa fuzueli, ce mi-e cu etsnobieri gamut stile, ba da programe bideps. Nahet, roguri grma sa mușau, adamienebi, care tiburzuian magram. Și gnitari s-a năhav, și gnitari s-a s-a snobire boli, tuitoul adamieni solși, negativuri grznobebi, picrebi, cevebi, da situație bira s-a scuni, dar avela stavi si cu etsnobiri, cam od stile bax, da program ax, ai și idzileba în programe bișețula, și idzileba transformația, da transformația mugahsenebtrom es ari negativuri purmidan. Mă gândesc la zarologie, să știu, albi trotse ca să nu bere bahteba, negativuri formidan, energie izgata din eba, construcții uci, eșmarit formași, pozitivuri formași, rați adamia suț eriahutiscan, ai și izleba ca să nu bere bi se știu, albi, im tidi energie, rați ce negative și deus. Ai armuit genitorii adamieni, țil de bertmanic, ramdeni negativi, trialeb smat choris. Kinda grznobis, kinda pikris, kinda ertmanetan kamatis, kinda ertmanetan dab erispirebis, ramdeni dzala da energia ikharjeba am brzolashi, rotsa sheidzleba urive adamiani, dapikrdes ekha rasvaketeb, aigos pasuvisgebloba sakutar tavze, sakutar grznobebze, pirkerebze, ktsevebze, ekha negativze elaparaki, rats kargia imas tavsvanebebt madlieri var davigenebt, gaatsnobieros es qvelaperi da advilad daalagos. E situația, tu dașorebeli ești uli, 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 tu am scolși, șuilebia, șuilebia, nagleba, tazaral, teba, imi domrom, șoblebiș, cildebia, nertmanet, șuidobia, nat, pate, viscemit, rirseulat, ertmanetan, inarciuneven, rirseulul, tertobas, pauși, agarzaral, teba, șelvam, șobleb, mariț, horon, nertat, magram, pauși, dedeat, scausta, mamat, scaus. Ai este algoritmi, mușa obscoela situația și, mehlat, scoel, zecan, vihile, magram. Igive scake teba și izleba, igive cutrit și izleba și hedo business, rodesat partniore bicil de bia nertmanet, ho, igive și izleba rodesat, ajde ușat, sam sahuridan ca antavi suple sa džaro sam sahuridan adamieni, da is ucivi sam sahurs, ai amis da lageba și izleba, nahet rodesat me, rogurt sa džaro muheles. Tulirou samartlot ma tavisuplebe samsahuridan, es nishnavs rom mem kholod ase shemidzlia chem samsahurtan urtiertoba. Sheidzleba chota zneli igos amis gageba da amis migheba, magram rodesats amas gaatsnobiereb adamiani rom ui turme raha me samsahurtan gamantavisuples, tulirou samartlot gamantavisuples, kho raha me es damemarta, ese igi amis shesavamisi gamotsdileba maqs kvetsnobiershi, sheileba tviton adamians ar shekhvedria, magram khonda ragatsa baushobashi chatserili ragatsa tsarmodgena, an ojakhshi mokhta mshobeltan, mshobel shemtkhva aseti situatsia, an mezoblebshi aqs nanakhi, an akhloblebshi, an filmebshi aqs nanakhi da მოგეხსენებათ, რომ პროგრამები ქვეცნობიერში, ანუ იგივე ეს წარმოდგენები იწერება მოცლატყოფნიდან დაწყებული, დასრულამდე 18-21 წლამდე პლუს მინუს რამოდენიმე წელი სხვადასხვა ინტენსივობით და შეიძლება ცხოვრების განმავლობაში მერე კიდე რაღაც ჩაიწეროს ერთეულ შემთხვევებით. აი ეს გამოცდილება, რომ სამსახურიდან უსამართლოდ გამანთავისუფლეს, ეს tu ești dame Marta, fizicul samparoși, mie ești cu etsnobierși mizeria. Dar ძალიან მნიშვნელოვანია, fizicul samparoși, ქმედებები გააკეთო, ღირსეულად იმისათვის, რომ თავი დაიცვა, მაგრამ მნიშვნელოვანია, cu etsnobierși, ნახოს ადამიანმა, რა პროგრამამ განაპირობა, fizicul samparoși, ასეთი მოვლენის და ასეთი გარემოების შექმნა, და გარეთაც ღირსეულად ადამიანურად მოიქცეს, და შიგნითაც გაასწოროს ეს პროგრამა,
და გეტყვით რომ როდესაც შიგნით ხდება პროგრამის გასწორება, ეს გასწორება ხდება სამუდამოდ. თვითონ ამ ადამიანში მის შთამომავლობაში აღარ გადასცემს ამ პროგრამას თავის შთამომავლობას და ასევე ეხმარება თავის გვარს და თავის წინაპრებს, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ერთი უწყვეტი ხაზის შემადგენელი ნაწილები, როდესაც მე ეხლა აქ ვარ აწმყოში, მე ვარ მე და მე ვარ შთამომავალი ჩემი გვარის და მე ვარ წინაპარი, ანუ ფუძემდებელი ჩემი შთამომავლობის და ეს ჯაჭვი უწყვეტად გრძელდება, არსებობს და ადამიანი იკვებება თავისი გვარისგან ენერგეტიკულად და როდესაც ის გაცნობიერებულად ცხოვრობს და ასწორებს თავის ნეგატიურ პროგრამებს, ის ეხმარება თავის გვარს იმისათვის, რომ მერე გვარმა უკეთესი ენერგიით გამოკვებოს ეს ადამიანი და ის გზას უხსნის თავის თავმოვლებს და რა თქმა უნდა თავის ცხოვრებაშიც უკეთ ესმის საკუთარი თავის. ძალიან მნიშვნელოვანია აი ამ პასუხისგებლობის გააზრება, გაცნობიერება. ხშირ შემთხვევაში გეტყვით, გავიმეორებ წინა გადასცემაშიც მითქვამს, რომ გაცნობიერება ზოგჯერ ადამიანებს ეს ტერმინი ერევათ და ასოცირდება გააზრებულ მოქმედებასთან, მაგრამ გაცნობიერება ეს მოიცავს, გაცნობიერება ეს არის პროცესი, რომელიც მოიცავს თანახვას, მიღებას, ბრძოლის შეწყვეტას, ტრანსფორმაციას, ფორმის ცვლილებას, ხო, ნეგატიური ფორმის ცვლილებას და უკვე ქვეცნობიერისთვის მიცემას იმის უფლებას, რომ ჩემი ჭეშმარიტი პოტენციალი, რაც უფალს ჩაუდია ჩემში, ახალი ფორმის, ჭეშმარიტი ფორმით, პოზიტიური ფორმით გარეთ გამოვავლინო და გამოვიტანო. გაცნობიერება ხდება შიგნით ადამიანის სულში, მისი სულიერ სამყაროში, რა თქმა უნდა გონებრივი პროცესების გამოყენებით და შემდეგ გაცნობიერება მოიცავს გულისხმობს ნეგატიური პროგრამის, კონსტრუქციული პროგრამის ჩანაცვლებას და როდესაც პროგრამა იცვლება, ნახე გაგახსენებთ, როდესაც ფირი იცვლება, უკვე სხვა კინო გამოდის ეკრანზე, ასევე როცა იცვლება პროგრამა, ახალი ფიზიკური რეალობა დგება. ეს ყოველთვის არის პოზიტიური სახით, არ შეიძლება ზარალოგიის გამოყენება არ მუშაობს მეთოდი რაღაცის მანიპულაციისთვის, მეთოდი მუშაობს მხოლოდ გაცნობიერების საშუალებით, როდესაც ადამიანი საღიგონებით, კეთილი ნებით, თავისი სულის ძალის გამოყენებით, სულიერების გამოყენებით ეხლა და აქ თავის ნეგატივს აცნობიერებს სულის კონსტრუქციულად და ამით მართავს უკვე ფიზიკურ სამყაროს. გეტყვით, რომ ჩვენ გმართავენ ჩვენი ქვეცნობიერი პროგრამები და მე ზაროლოგიის გამოყენებით, მე როგორც ადამიანი, ზაროტექნიკების, ზაროტექნოლოგიების გამოყენებით, მე შემიძლია ჩემი ქვეცნობიერი პროგრამების ტრანსფორმაცია, მათი ცვლილება ნეგატიურისა პოზიტიურში და გეტყვით, რომ არა მარტო ნეგატიური პროგრამები გვაქვს, პოზიტიურიც ბევრი გვაქვს და ამას არ ვეხებით, ნეგატიურ პროგრამებს ვცვლი იმისათვის, რომ მერე შეცვლილმა ნეგატიურმა, რომელიც პოზიტივში გადადის, ჩემი ცხოვრება პოზიტიურად გამოავლინოს. აი ეს არის, ასე რომ ვთქვათ, ჯადოსნური ტექნოლოგია, ჯადოსნური მეთოდი, რომელიც რეალურად ფიზიკურ სამყაროში მუშაობს, რომლითაც მე თავად ვცხოვრობ, ამას ვიყენებ ყოველდღიურად. ასე რომ ვთქვათ, ეს არის აზროვნების ახალი სტილი და ეს არის ახალი მსოფლმხედველობა, რომელიც ეხლა დგება ფეხზე, ეხლა ინერგება, როგორც მსოფლიოში, ასევე საქართველოში. და თუ გსურთ გაცნობიერებულად მართოთ თქვენი ცხოვრება, მე შემიძლია ამაში დაგეხმაროთ, მე შემიძლია ვიმუშაო თქვენთან. მაქვს სხვადასხვა შეთავაზებები იმისათვის, რომ ადამიანმა გაცნობიერებულად, ეკოლოგიურად, ფიზიკურ სამყაროში ბრძოლის და სასიცოცხლო ენერგიის უაზრო ხარჯვის გარეშე მოახდინოს საკუთარი ცხოვრების ტრანსფორმაცია, უკეთესმოდეს საკუთარი თავის მისავე ცხოვრებაში და რეალურად გახდეს თავისი ცხოვრების შემოქმედი. ისედაც ვართ ჩვენი ცხოვრების შემოქმედები, მაგრამ რას ვქმნით?
მიიხედ, მოვიხედოთ გარშემო, რა სკვნით, როგორ გქნით, როგორ ცხოვრობთ მე ამ ჩვენ შექმნილში. Და ზაროლოგია არის ის გზა, რომელიც მოგვცემს საშუალებას უკეთ გვესმოდეს საკუთარი თავის ჩვენსავე ცხოვრებაში, უკეთ ვმართოთ ჩვენი ცხოვრება, ჩვენი თავი, ბევრად უკეთესად, ბევრად ეკოლოგიურად, სასურველად და შევქმნათ ის, რაც გვინდა. Pozitivuri cotrit, ratkmaunda. Am și ce mi-ți le-a dat echmarot? Mă martet, da mi-au și erdit roboți. Iradișet obine, bit ce-mi telefonis, numeriți, mitite bulii kneba. Ce-mi și uhte, bit ce-mi te cadă ce mi-a pse. Zarologii și sahe pui sau bret, ugoi, schoate sau cotrit. Tu-i madloba uratrebistuis, mă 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 m